ჩვენ ამბობდროს სულ საუბრობთ კლიმატურ ცვლილებებზე, გლობალურ დათბობაზე, იქაბა საშინელი ხანძარი, რაც მძვინვარებს ამდენი ხანი ავსტრალიაში და აი სიმბოლურია, რომ ამ სწორედ ამ დღეებში წავაწყდი ძველ კადრებს თბილისის დიდთოვლობის 1916 წლის კადრებია. ესა როგორი თოვლიანია. ხო, მინდოდა გამეზიარებინა თქვენთვის როგორ გამოიყურებოდა თბილისი მაშინ, შემდეგ ნახავთ საპირთოებს როგორ გააქვთ ეს დიდი თოვლი. 1916 წლით გავრცელდა ყოველ შემთხვევაში ეს ვიდეო და როგორი ბედნიერია ხალხი წელსაც ბევრს გაუწყდილდა ასე ვთქვათ იმედები რომ თოვლის გარეშე შევხვდით ახალ წელს მოვისმინოთ უნდა მოასწრონ გუნდაობა თოვლში კოტრიალი ციგაობა ყველას უნდა ამ ზამთრის საფსოვრად ფოტოსურათის გადაღება ასეთი თოვლი ბოლო წლებში იშვიათად გვახსოვს სამწუხაროდ მათთვის, ვისაც ზამთრის კურორტები უყვარს და ვისაც თოვლი უყვარს და საერთოდ ბუნებრივია ეს ასე ვთქვათ ასეთი ამინდი ზამთარში, მე მგონი რაც ახლა ხდება ის უფრო არაბუნებრივია, მაგრამ რაღაც ისეთი კარგი კადრები იყო. ნოსტალგიური ამინდებს, რაც აღნიშნეს ყველგან რო თბილა, ბევრი უბედურებები მოაქვს და რას წარმოვიდგენდი, რომ მე არ მიყვარს სიცივე ზოგადად, ესე თოვლზეც არ ვგიჟდები და რას წარმოვიდგენდი თუ თოვსა და სიცივეს ასე ვინატრებდი. და სხვათა შორის ამ ვიდეოში არ ვიცი გამოჩნდა თუ არა, ხმა ასე ვთქვათ გვაუწყებს, რომ აი პოლარული თეთრი დათვები თბილისის ზოოპარკში გამოჩნდნენ, ხო? ჩვენ გავარკვიეთ უბრალოდ თეთრში შესვლამდე, რომ ეს მაშინ რაღაც სპეციალური პირობები იყო შექმნილი დათვების ამ სახეობისთვის, თუმცა რომელიც არ იყო მთლად მიზანშეწონილი ამ სახეობისთვის და დღესდღეობით ზოოპარკს არ მოეპოვება თეთრი დათვები, ხო? თუმცა ნუ იმით ვიტყოდეთ, რომ შეიძლება გამოქვაბული რო იყო რაღაც ხელოვნური და იქიდან თავს გამოყოფდნენ ხოლმე. მე მაგას ცოტა ცივა. ბოლოს ვიგუნდავე 2003 წელს, ეს ზუსტად 2003 წელს შემდეგ დიდი თოვლი ნამდვილად არ მინახავს და ვიცით. გასურვოთ ხო ერთმანეთს რა, ვიგუნდაო გავიტომაცარ. თოვში კოტრიალი. ხო, თოვში კოტრიალი.